თავიდან როდესაც მე ვიწყებდი, პრინციპში თელავში არ იყო იმდენად ბევრი ხარისხიანი ფოტო და ნუ ქალაქი არ იყო წარმოჩენილი, თუმცა ჩემი და კიდევ რამოდენიმე ფოტოგრაფის საკმაოდ სერიოზული შრომის შედეგად დღეს უკვე ქალაქს ძალიან ბევრი ფოტო აქვს დარჩენილი. ეს არის ის ერთ-ერთი მცირე დეტალი, რისთვისაც ფოტოგრაფია ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი საქმიანობაა. როდესაც მივხვდი, რომ ფოტოგრაფია მაინტერესებდა, პირველად დავიწყე, რა თქმა უნდა, იმაზე ფიქრი, თუ როგორ შემეძინა კამერა. პირველი ჩემი კამერა შევიძინა, რა თქმა უნდა, ვალით და ნუ ეს ვალი შემდეგ საკუთარი შრომით უკვე გადავფარე ძალიან მალე, რაც საკმაოდ სასიხარულო იყო. ამ დროისთვის უკვე საკმაოდ გაზრდილია ჩემი ბიზნესი, უკვე მოთხოვნადი ფოტოგრაფი ვარ საკმაოდ კარგი შემოსავლებით. ამასთანავე, ნუ მე არ მისწავლია არსად, რადგან ვთვლი, რომ ფოტოგრაფიას განსაკუთრებულად რაიმეს სწავლა არ სჭირდება, თუ კი შეგიძლია რომ უბრალოდ დაჭდე ყურადღებით ნახო შენ საქმის შესახებ ინფორმაცია, ყოველთვის განვითარდები და ივლიწი. ჩემი წარმატებების დიდ ნაწილს შეადგენს კონკურსები, რომელშიც აქტიურად მონაწილეობ ხოლმე, რადგანაც თვლი, რომ თუ კი რამეზე გაქვს პრეტენზია, აუცილებლად უნდა ეცადო, რომ განვითარდე, გაიმარჯვო ბევრჯერ და წინ და წინ იარო. შესაბამისად, ყოველთვის ვცდილობ ჩავერთო ნებისმიერ აქტივობაში.